მოგზაურობით ჩემო მეგობრებო, დაპირებისამებრ ვშლი მეორე ვარიანტს დაოჯახებულ ქალბატონებზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. პირველი ვარიანტი უკვე ჩაიწერა, იქ იყო საუბარი სამკუთხედზე და მე მგონი ჯობია რომ ისევ იგივე ტარო მოვიტანო. ეს იყო გუსტავ კლიმტის ნახატების მიხედვით ტარო. ეხლა ვე შემოგიერთდებით. გუსტავ კლიმტის ტარო, რომელიც მოგვცემს ინფორმაციას წყვილებზე, ცოლქმრულ ურთიერთობაზე, შეყვარებულებზე, სამკუთხედზე. ესე იგი, ვაგრძელებთ თემას დაოჯახებულ ქალბატონებზე. ნახოთ, ვისაც აინტერესებს. პირველი ვარიანტი უკვე ჩაიწერა, მოკლე ვიდეო იყო, გუშინ ჩავწერე და დღეს ვაგრძელებთ მეორე და მესამე ვარიანტს. მეორე ვარიანტი, თქვენ და თქვენი მეუღლე როგორ ჩანხართ, თქვენ და თქვენი მეუღლე როგორ ჩანხართ, თქვენთვის გაიშლება გუსტავ კლიმტის ტარო. აქ ჩანს შვიდიანის თასები. თქვენი ფიქრი, თქვენი ოცნება და რაზე ფიქრობთ? აჰა, გასაგებია, აქ ჩანს კვერთხების მეფე. კვერთხების მეფე ზოგადად ტაროში არის როგორც საყვარლის სტატუსით ადამიანი. წარმატებული პიროვნება, ნუ რაღაცა თავისი სფერო აქვს, თავისი სამყარო აქვს, ფინანსურად ძლიერი. ოჯახში მოკლედ ძლიერი კაცი. მაგრამ თავისი, რო იტყვიან, თავისი ქალიც ყავს, რა ასე ვთქვათ. თავისი საქმე ხო აქვს, ფინანსური კალათა, ასე ვთქვათ, თავისი ნიჭი, გონიერება, კარიერა და ყავს საყვარელიც. ეს არის კვერთხების მეფე. თქვენი ფიქრები, თქვენი სევდა, რაღაცას ეჭოთ, რაღაცას ფიქრობთ. ეჭვიანობა არ გეჩვენებათ, რომ ეჭვიანობა არის ძალიან დიდი მისაკუთრეობა. კი, შეიძლება ეხლა თქვათ თქვენ, რომ ეს მისაკუთრეობა კი არა, ეს არის ღალატი. თუ არ მიაქცევთ ყურადღებას ქმრის ღალატს, თქვენ აღარ ჩაითვლებით როგორც ნაღალატებ ქალად. იცით თუ არა? თუ თქვენ არ მიაქცევთ ყურადღებას და თუ გაატარებთ აი ამას, თქვენი ქმრის საქციელს, თქვენ აღარ ჩაითვლებით როგორც ნაღალატებ და დამცირებულ ცოლად, ასე ვთქვათ რა. ისე უნდა მოაჩვენოთ თავი და დაგინახოთ მეუღლემ, რომ იცით მისი ნაბიჯები, იცით მისი საქციელი, რომ ვიღაცა ყავს, მაგრამ გაჩერებული ხართ, რომ უტევებთ, რომ თვალს ხუჭავთ მის საქციელზე. გესმით რა მაგარია? ნახეთ, ამ პიროვნება უნდა იცოდეს, რომ თქვენ ყველაფერი იცით, მისი ცელქობები, ასე ვთქვათ, მისი ღალატზე ყველაფერი იცით და ამ დროს გაჩერებული ხართ. ხო მაგარია? რამხელა დიპლომატია, რამხელა ჭკუა, წარმოიდგინეთ ცოლის მხრიდან. ასეთნაირად თქვენ დაიჭერთ თქვენს მეუღლეს ხელში, გესმით, და თქვენს მეუღლესაც ექნება დიდი პატივისცემა თქვენს მიმართ. დამიჭერეთ მე, რატომ იცით? იმიტომ რომ საყვარელი მიდის, მოდის, მაგრამ თქვენ რჩებით მის გვერდით. ეს სულ უნდა გახსოვდეთ. გვირგვინი გადგიათ თქვენ და არა იმას, რომელიც დროებით არის თქვენი ქმრის გვერდით. ასე რომ არ ღირს ამაზე ნერვიულობა. იცხოვრეთ ჩვეულებრივად, გააგრძელეთ ცხოვრება ჩვეულებრივად. თქვენს მეუღლეს უბრალოდ ჭირდება განტვირთვა, განმუხტვა ამ ერთფეროვანი ცხოვრებისგან. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ადამიანი ვერ იმუშავებს, ვერ გამოგადგებათ თქვენ ფინანსურად, კარიერულად, იმიტომ რომ ყველაფერი ერთდროულად არ გამოდის რა. არ გამოდის, თან იმუშავე, თან ტვინი ჭყლიტე, რომ ფული როგორ იშოვო, თან ოჯახს არ მოაკლო, თან ისა, თან ესა და ცოტა ხო უნდა გართობა ადამიანს, ცოტა გაიხედოს გვერდით. დამიჯერეთ, რომ თქვენ მოგებული დარჩებით ამ შემთხვევაში. კაცი, რომელიც ისე არ გაჩერდება, ოჯახისთვისაც კარგია, საყვარლისთვისაც კარგია და ცოლისთვისაც კარგი იქნება იმ შემთხვევაში, თუ იმ პირობებს შეასრულებთ, რა პირობებიც გითხარით. ანუ უნდა დახუჭოთ თვალი, უნდა გაჩერდეთ, უნდა ჩაყლაპოთ, უნდა მოითბინოთ და უნდა მიუტევოთ, უნდა აცადოთ,
რამდენათაც თქვენკენ არის უპირატესობა, თქვენ ხართ ცოლი, თქვენ ხართ მის გვერდით და თქვენი ქმარია ბოლოს საბოლოს. თქვენი ქმარია, იმისი კი არა. ის ვიღაცა, რომელიც თქვენს ქმართან არის დღეს, ხო, ის არის სახმარი ღირებულება დღეს თქვენი მეუღლისთვის. სახმარი ღირებულება. უხეშად რო ვთქვათ. და ამიტომ ამას უნდა შეეგუოთ, ეს უნდა გაიაზროთ უპირატესობები. გესმით, უნდა გადააფასოთ ყველაფერი. აბა ის ყოფილიყო ახლა ცოლის ადგილას, ანუ თქვენს ადგილზე, თქვენ ყოფილიყავით საყვარლის ადგილზე. კარგი იქნებოდა? არ იქნებოდა კარგი. ახლა ეს საყვარელი ქალი ყოველთვის ნერვიულობაშია, რომ როდის გავა მისი ცხოვრებიდან ეს კაცი, როდის დაბრუნდება თავის ოჯახში და ასე შემდეგ. ეს კაცი ოჯახში იქნება იმ შემთხვევაში, თუ თქვენ სცენებს არ მოუწყობთ, ეჭვიანობის სცენებს. იეჭვიანეთ, მაგრამ ეს უკვე ეჭვიანობა აღარ არის, როცა თქვენ იცით მის ცხოვრებაში რომ ვიღაცა, ეს უკვე ეჭვიანობა აღარ არის. ეს უკვე არის, როგორ იცით, აი ნებაზე მიშვება. ნებაზე მიუშვით თქვენი ქმრები, გესმით? რაც უფრო ნებაზე მიუშვებთ, უფრო დაგიბრუნდებათ, უფრო მოგეწებებათ თქვენი ქმარი, იმიტომ რომ დაფიქრდება ეს კაცი. ფიქრობს, კაცო, მე ვღალატობ ჩემ ცოლს და ეს ჩემი ცოლი კიდე იმდენად დიდბუნებოვანია, იმდენად მაგარი ქალია, რომ კიდე მირეცხავს, კიდე მიუთოვებს პერანგებს, კიდე მივლის და ვენაცვალი ჩემ ცოლს. გესმით? და ამიტომაც აი ასეთი ცოლები ყოველთვის იგებენ. შემდეგ ნახოთ აბა თქვენი ურთიერთობის გაგრძელება აი ამ ფონზე, აი ამ შემართებით. ნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. როცა ქალი აი ესეთი ბრძენია, რაც გითხარით. კვერთხების რაინდი. თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. კვერთხების რაინდია. დადგება დრო, რომ ეს თქვენი ქმარი აგიხსნით სიყვარულს, რატომ იცით, ეს უკვე იქნება სხვა დონის სიყვარული. სხვა ურთიერთობა, ეს იქნება პატივისცემა, როგორც ქალის, როგორც ჭკვიანი ქალის და ყველა კაცს ჭირდება ჭკვიანი ცოლი. აი თქვენ კი იქნებით ჭკვიანი ცოლი. რატომ? ძალიან მარტივია პასუხი, იმიტომ რომ თქვენ დაღუჭეთ თვალი და უბრალოდ გაუშვით თქვენი ქმარი, ასე ვთქვათ, საგულაოდ, რაც მას ძალიან გულით უნდოდა, რაკნას უნდოდა გულით. შეხვდა ვიღაცა ქალს, რომელმაც ასე ვთქვათ შეაცდინა ეს კაცი და თქვენთან უკვე აი ეს მუხტი რომ აღარიყო, ეს მუხტი ნახა სხვასთან. გაუგეთ რა. ხო შეიძლება რომ გაუგოთ და ასეთნაირად თქვენ შეინარჩუნებთ ოჯახებს. და კიდევ და კიდევ გეუბნებით რომ აი თქვენი ქმარი დაგიბრუნდებათ აი ასეთი პატივისცემით. ორმაგად, ათმაგად დაგიფასებთ თქვენ, თქვენი მეუღლე. თქვენნაირი ქალი ამ პიროვნებას მეორე არ ეყოლება თავის გონებაში, თავის გრძნობებში. ის დაგაფასებთ აი ამის გამო. ეს იყო მეორე ვარიანტი. ეს იყო მეორე ვარიანტი. მოდით ბარემ მესამე ვარიანტიც მივაღოლოთ. მესამე ვარიანტი დაოჯახებულ ქალბატონებზე. ესე იგი, პირველი ვარიანტი როგორც მახსოვს სამკუთხედი იყო. მეორე ვარიანტიც სამკუთხედი იყო. ახლა ვნახოთ მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი რა ხდება? თუ არ იმშვიდობა. მესამე ვარიანტი აქ რა ხდება? ეს არის თვარი ამოვიდა 18 არკანი და მონეტების რაინდი. აქ ჩანხართ თქვენ შეყვარებული ქალბატონი. შეყვარებული, დაბნეული, სიყვარულში დაკარგული. თქვენ ცხოვრებაში ვიღაც გამოჩნდა აშკარად. მონეტების რაინდი. მონეტების რაინდი ეს როგორი ტიპია, იცით, რომელიც გაგვირდებათ თქვენ. ადვილად ვერ ბედავს თქვენთან მოახლოებას, ამდენთანაც თქვენ დაოჯახებული ხართ. როგორია ახლა ეს პიროვნება? მოვიდეს თქვენთან და გითხრათ, რომ აი მიყარხარ მინდა შენთან და ასე. თქვენი ქმარი არ გაუხეთქავს თავს. ნუ და ამიტომ ეს არის სიფრთხილე, სიფრთხილეს იჩენს ეს ადამიანი. ძალიან ჭკვიანი, ძალიან გონიერი. ინტუიციაც აქვს ძალიან განვითარებული, სერიოზული.
შეიძლება გრძნობები იყოს, მისწრაფებაც იყოს თქვენს მიმართ და ძალიან დიდი მუხტი და ინტერესი ჰქონდეს თქვენი, მაგრამ სულელურ ნაბიჯს ეს ადამიანი არ გადადგას. ისეთ ნაბიჯს, რომელიც თვითონაც რო დააზარალებს და თქვენც რო დაგაზარალებთ და ამას მოყვება სცენები და უსიამოვნება, ასეთ ნაბიჯს ეს ადამიანი არ გადადგას. ვნახოთ აბა თქვენი ფარული შეხვედრები. თქვენი ფარული შეხვედრები, ერთი ვნახოთ, რამდენად არის შესაძლებელი. აქ ჩანს შეყვარებული ქალი. თასების დედოფალი ამოვიდა. თასების დედოფალი, რომელიც დაარდობს რაღაცას და იცით რა არის, თქვენი მეუღლე, არ ვიცი მე რა საქმიანობს აქ არ ჩანს, მაგრამ აი თქვენი წარმატება რო ყირა მალა ამოტრიალებული, ეს კი ჩანს. რასაც არ უნდა მოკიდოთ ხელი, არაფერი არ გამოგივათ. იმდენად მთელი ყურადღება არის მიმართული აი ამისკენ. ეს კი არ ვარგა. მთლიანად არ უნდა გადაეშვათ სიყვარულის მორევში. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენი საქმიანობა ქვევით და ქვევით წავა სულ. ნახოთ თქვენი შეხვედრების გაგრძელების ალბათობა და რას მოგიტანთ ეს შეხვედრები, თუ არის ასეთი რამე. თქვენი შეხვედრების გაგრძელება. აქ ამოხვედით როგორც იმპერატორი ქალი და ისევ თქვენ სიყვარულში. იმპერატორი, ანუ იმპერატრიცა. თქვენ რაღაც დაცვა გაქვთ სამყაროდან, კიდევ კარგი. კიდევ კარგი, რომ რაღაცა დაცვა გაქვთ ბუნებრივად. ნახოთ, აბა შეიძლება ისეთი გაზრდილი ხართ, რომ აი კიდევ აღზრდიდან მოდის რაღაც, აი ეს სიბრძნე ჩადებული მშობლებიდან. თქვენ წარმოგიდგენიათ, ისევ ამოვიდა ეს კარტი. ისევ თქვენ და ისევ ის. თქვენს ორბიტაზე ტრიალებს ეს ადამიანი, თქვენს ორბიტაზე. მაგრამ ადამიანი, რომელიც ნაბიჯს არ დგას, სერიოზული თვალსაზრისით ვამბობ, სერიოზულად. სურვილი არის, თქვენს გეფიქრებათ და ვნახოთ ერთი თქვენი შეხვედრები. თქვენი შეხვედრა მოხდება. თქვენი შეხვედრა მოხდება და ეს იქნება ძალიან დიდი ბედნიერება. თქვენ ორისთვის ნანატრის შეხვედრა, ნანატრი ბედნიერი წუთები. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა მესამე ვარიანტში, როცა ცოლია შეყვარებული. და პირველ ორ ვარიანტში ქმარი იყო შეყვარებული და სამკუთხედი იყო გამოკვეთილი პირველ ორ ვარიანტში. აქ კი პირიქით ცოლია გამოკვეთილი. თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენი ქმარი არ გამოჩენილა საერთოდ. იმდენად გათიშული გაქვთ ურთიერთობა მასთან. იმდენად აღარ გაინტერესებთ და იმდენად მთლიანად აი ამ პიროვნების ყენყარტ გადმოხრილი. მოკლედ, თქვენი შეხვედრა ჩანს აქ და როგორ განვითარდება ახლა ეს ამბები, თქვენი ურთიერთობა და რაღაცა, ეს უკვე პერსონალური გაშლის თემაა. თუ მოგესურვებათ, კავშალოთ. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მესიჯებს გავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.